გადაგიბრუნდით ძვირფას ოტელი მაყურებლობა პირდაპირ ეთერში, კლავაც გრძელდება გადაცემა შუოთხე ქუთაისში და როგორც დაგპირდით შემოგიერთვის სტუმრებთან ერთად, დღეს გვსტუმრობენ და მიხარია რომ შემიძლია ვუმასპინძლო ჟურნალისტებს ქეთი ბერძენიშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი და ასევე ხვიჩა ვაშაყმაძე, რომლებისთვისაც როგორც ტელეკომპანია მეგათივი, ასევე პრესის სახლი და მეხუთე სართული საერთოდაც არ არის უცხო გარემო. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, მე მოხარული ვარ რომ ორ შაბათი დავიწყე თქვენთან ერთად, მაგრამ ძალიან სამწუხაროა იმ თემაზე გვიწევს საუბარი, რაზეც ლოგიკურად 2021 წლის 12 ივლისს არ უნდა გვიწევდეს. მოგესალმები ქეთი, როგორ ხარ? მადლობა რომ გქონდათ დრო დაიპოვეთ, ასე რომ ვთქვათ, დრო დღეს მონაწილეობთ გადაცემაში. ყველაფრის მიუხედავად, როგორია ორ შაბათის განწყობა? იცით რა, ყველა დღის გათენებას ველოდები, აი პოზიტიურად ვთქვი რომ იქნებ დღეს მაინც დამთავრდეს დღევანდელი დღე რაღაც კარგით, რაღაც სიახლით, რაღაცა ბედნიერი ამბის გაგებით. მოგესალმებით და დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის და ვისურვებ და ვიმედოვნებ რომ აი ამ თემაზე რომელზეც ჩვენ დღეს უნდა ვილაპარაკოთ, ბოლოჯერ მოგვიწევს რაღაც სამწუხარო თემაზე ლაპარაკი. ხვიჩა, როგორ ხარ? თავს როგორ გძნობ? ძალიან მძიმე დღეა, ძალიან რთული პერიოდი გვაქვს პანდემიიდან მოყოლებული და იქამდე ძალიან კარგად ვიცი და თქვენ ჩემზე უკეთ, მე რამდენი წელს იცვლით და მოღვაწეობ ჟურნალისტ კაში ზოგადად. ძალიან რთული დღეები გქონდა, გუშინ აქტიობაც იყო ქუთაისში, დეტალურად ვისაუბრებთ ამაებზე, იქამდე კი მნიშვნელოვანია ხო, რაც არ უნდა ხდებოდეს ჩვენ სირგულივ, არ უნდა დავკარგოთ იმედი და მაინც უნდა ვიქადაგოთ სიყვარული. ასე რომ ფიქრობ თქვენს დღეს აი ამ ნოტაზე ხართ და ორ შაბათს დავიწყებთ მაინც შემართებით. კი, მართალია, მაგრამ ეციც არის, რომ როცა გარემო ესეთი რთული, მძიმეა და ესეთი რაღაცები ხდება ქვეყანაში, ეს ბუნებრივია, ყველა ადამიანზე იმოქმედებს უარყოფითად და ეს შინაგანად ძალიან გამძიმებს. მაგრამ თუ ხედავთ, ყველა ადამიანზე ნამდვილად არ მოქმედებს ეს შინაგანად, რაოდენ პარადოქსულიც არ უნდა იყოს. სამწუხაროა. ამის ამსახველ ვიდეო კადრებსაც ხედავთ, ფოტო მასალასაც ხედავთ და მოკლედ ძალიან კარგად ვიცით რა, კომენტარებსაც ვკითხულობთ და ძალიან მძიმე არის ჩემთვის აი ამ კომენტარების წაკითხვა, ზოგადად სხვაგვარად მოქმედებს და არც ის არის ჯანსაღი მოქმედება, როგორც აისახება ეს ამ ადამიანებს. მოკლედ, გისამძიმრებთ თქვენს კოლეგის დაღუპვას, გარდაცვალებას, მიუსამძიმრებთ კიდევ ერთხელ სრულიად საქართველოს, მის მშობლებს, კოლეგებს და მრავლადარიან ისეთი ადამიანები საბედნიეროდ, ვინც ძალიან კარგად აფასებენ თუ რასთან გვაქვს საქმე. ქეთი, მოკლედ, გარემო, რომელშიც აგერ უკვე მერამდენი წელია ვცხოვრობ, თქვენ ბრძანეთ, რომ ყოველ დღე იღვიძებთ იმ იმედით, რომ რაღაც შეიძლება, რაღაც შეიცვლება. ეს არ დაწყებულა ახლა, ხო? ამას აქვს თავისი წინარე პერიოდი. პირდაპირ არ გავიღვიძეთ, მაგალითად, ხო, 5 ივლისს. კი, ბატონო, არ ვიცი ხა რამდენად თქვენ წაიკითხეთ ჩემი სტატუსი Facebook-ზე, უკვე ეს პერმანენტულად მიწევს იმის დაწერა, რომ რამდენი წელია, ხო, აგერ უკვე 30 წელია, რაც ვდგავართ აქციებზე. ხო, მე პირადად 99 წლიდან მოყოლებული, როდესაც 9 აპრილის ტრაგედია დატრიალდა და ჩემი ტოლი გოგო ბიჭები, გოგოები მეტწილად დაიღუპნენ იქ და მას შემდეგ ვთქვათ, სახელმწიფომ გაიარა ფორმაცია, ხო, საბჭოთა კავშირის შემდეგ დამოუკიდებლობა მივიღეთ, მე მქონდა სამოქალაქო ომი, არაერთი დავკარგეთ აფხაზეთის სამაჩაბლო, მე რაღაც და არ ვიცი რა გული პერიოდი აბსოლუტური ნიჰილიზმის ალბათ, მაგრამ მაშინ ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით და რაღაცა ნათელ წერტილებს ხედავდით, რომ ეს ყველაფერი დამთავრდება და ჩვენ ნამდვილად მიუკაკუნებთ ნატოს და ევროკავშირის კარს და რომ ჩვენ აი ძირძველი ესეთი ევროპული ცნობიერების საზოგადოება ერი ნამდვილად გავხდებით ამ დიდი ოჯახის წევრები, ხო? რომ მე ვთქვათ კიდევ შეიცვალა ერთი ხელისუფლება, იმიტომ რომ დაუგმეთ ძალადობა და გადამეტებული ეს სკამმოყვარეობა, ასე ვთქვათ, და მე რაღაცა კიდე ესა, მაგრამ იცით რა არის, აი რაც ხდება და მე არ მომერიდება ამის თქმის, როდესაც ახლა კიდევ იქე 9 წელზე იშვერენ ხელს, 9 წელია უკვე ქართული ოცნება არის მართველობაში და იმის მაგივრად რომ უფრო უკეთესი ნაბიჯები გადადგას, გასაგებია რომ ვთქვათ ის იყო ცუდი. კი ბატონო, მაგრამ ხომ უნდა განვითარდეთ? პირველ რიგში საზოგადოების ცნობიერება, ეს ჩვენ ზეპირად ვიძახით ძალიან, რომ გვინდა ნატო, გვინდა ევროკავშირი. Ну, გააზრებული არის ეს ნიშნა. საზოგადოებას როგორც ჩანს, ეს გააზრებული არ აქვს. როგორც ჩანს, კი, რაგე გამოჩნდა, ხო, ეს რადიკალური ჯგუფები, რომელსაც აქეზებს და ახალისებს ხელისუფლება. ჩვენ 5 ივლისს რაც ვიხილეთ, ეს იყო პირდაპირ წახალისებული ხელისუფლების მიერ, ხო? ჩვენ როცა გამოვედით, აი მეორე დღეს აქცია გავმართეთ ჟურნალისტებმა და სამხალხო საზოგადოებამ ქუთაისში. მე მაგალითად ყველა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენელს და საელჩოს, რომელიც არის საქართველოში, ვთხოვე
მოუწოდე აი თქვენი ეთერი სხვადასხვა ეთერების საშუალებით, რომ იქნებ რამინაირი ფორმით ჩვენს ხელისუფლებას მიაწვდინონ ხმა, რომ ჟურნალისტი პირველ რიგში, რომელიც ასრულებს თავის საქმეს, ის უნდა იყოს დაცული. და საზოგადოება, რომელმაც გავიარეთ გარკვეული ეტაპები და რაღაც ანუ შევიმეცნეთ, ისე უკან არ დაბრუნდეთ. და ამას ხელისუფლებამ უნდა უზრუნველყოს ეს ყველაფერი, ხო? შინაგან საქმეთა სამინისტროა, შესაბამისი უწყებებია, პრემიერ-მინისტრია. Და ჩვენ რა ვიხილეთ იმის შემდეგ? იმის შემდეგ ვიხილეთ ისევ და ისევ ეს რადიკალური განცხადებები. იმის შემდეგ მოხდა ეს საშინელი ტრაგედია, რომელიც ჩვენი კოლეგის გარდაცვალებასთანაა დაკავშირებული. და მე გუშინ უსმენდი ალექსო ლაშქარავას ბოლო ინტერვიუს, რომელიც ტევ პირველმა ჩაწერა. და მართლა ძალიან დასანანია. აი, ჯერ ერთი ყველა ადამიანის სიცოცხლე დასანანია, მაგრამ ასე პროგრესულად მოაზროვნე ადამიანის, ასე ნათელი გონების მქონე ადამიანის, ასე მოკვლა, მოკვდინება, ეს არის საშინელი. ხვიჩა, ქეთი ბრძანა, რომ ეს რაღაც გადაბრალებების სერია, ხო? ერთი ხელისუფლება მეორეს აბრალებს, მეორე ხელისუფლება ასულს აბრალებს და ასე გრძელდება. ადამიანების ცნობიერების ამაღლებაზეც გაამახვილა ყურადღება და ქეთი ბრძანა ასევე, რომ ლექსოს სამწუხაროდ ბოლო და უკანასკნელი ინტერვიუ იხილა. და ჩვენ გვახსოვს ასევე 20 ივნისი, ხო? ახალგაზრდები და მაკო გომური, რომელიც მთელმა საქართველომ და არ მხოლოდ საქართველომ გაიცნო. მაკო და მისი თვალი ალბათ იყო ეს ის, რაზეც უნდა დავეფიქრებინეთ, ხო? საზოგადოების ყველა ნაწილი უნდა დავფიქრებულიყავით. ახლა ყავს ლექსო მაგალითად. და ყოველთვის რაღაც განსაკუთრებული ადამიანები ეწირება ხოლმე ასეთ მოვლენებს. ლექსომ უნდა დაგვაფიქროს რაღაცაზე. რაზე უნდა დავფიქროთ ჩვენ ადამიანები? განურჩევლად იმისა, ჟურნალისტი უბრძანდებით, პრემიერ-მინისტრი, სასულიერო პირი, ანუ რაზე გვაფიქრებ ზოგადად ეს მოვლენები და რამდენად ვწავლობთ ხოლმე ასეთ მოვლენებზე, ასე რომ ვთქვა. სწორი ხარ, ნანა, მართლაც ძალიან ბევრი გვაქვს, ბევრ რაღაცაზე უნდა დავფიქრდეთ და პირველ რიგში ალბათ უნდა დავფიქრდეთ იმის გზა საით მივდივართ და აი ესეთი ჩვენი, ესეთი კმედებებით რას უშვებით ჩვენ ქვეყანას. ეხლა მე ვერ ვიტყვი ეხლა იმას, რომ ის ადამიანები, რომლებიც ქუჩაში იყვნენ გამოსულნი და ძალადობდნენ, არ უყვართ მათ ქვეყანა, თუმცა შეიძლება იყოს რამდენიმე, ვთქვათ, იყენებს ამ ადამიანებს და მაგალითად მათი წაკეზებით სხვა მიმართულებით უშვებს, მაგრამ მათი ქმედება არ გვაჩვენებს იმას, რომ ისინი ქვეყნის სასიკეთოდ მოქმედებენ. იმიტომ რომ ყველა მათი მიერ გადადგმული ესეთი მსგავსი ნაბიჯი, რომელიც სამწუხაროდ, რაც ქეთი თქვა, წახალისებულია ხელისუფლების მიერ და ჩვენ ვერ გავიგეთ საერთოდ ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკა, ყველა ეს ნაბიჯი ქვეყანას უკან და უკან უფრო მიექაჩება. ეხლა გასაგებია, რაღაც შეიძლება არ მოგწონდა, თქვათ, იმ როგორც იძახიან ავადსახსენებელი 9 წლის განმავლობაში, მაგრამ მოდი გავაკეთოთ შედარებები. ამ გადასახედიდან ახლა რო ვაკვირდები, ისაც თქვენ შეიძლება თურმე არ მოგწონდა, ის ყოფილა რაღაც ანგელოზი იმასთან, რაც ახლა დღეს ხდება. აი, პარალელს მაგალითად, რომელ მიმართულებაზე შეგიძლია გავაკეთოთ, თქვა, რომ ის ეგრეთ წოდებული ავადსახსენებელი უკეთესია, ვიდრე ის, რაც ახლა ხელს. მოდი, ძალიან ესეთ მატერიალს, ძალიან ესეთ დონეზე ვთქვა, ძალიან მარტივი მაგალითები ვთქვა. ესე იგი, იმ წლებში ახლა საუბრობდით, ისმოდა ესეთი რაღაცა, რომ არაფერი არ კეთდება, ახლა ეს ასფალტი ჭამოთ, გზები ჭამოთ, ეს მოდი ახლა დღეს გადავალოთ თვალი ჩვენ ქალაქის მაგალითზე, რაც ხდება. საერთოდ რა ვჭამოთ? ხო, ანუ მაინტერესებს. მოსწონთ ამ ხალხს ეს გადათხრილი აღმოშენებლის გამზირი, რომელიც ავიცი რამდენი ხანია უკვე ჩაბარებული უნდა იყოს. მოსწონთ წერეთელი? ეს იგი, და ამის გამო, რომ მედია საშუალებები ყველაფერზე ამაზე საუბრობენ, თქვათ, რა უნდა გაკეთებულიყო და რა არ კეთდება, ეს იგი აგრესია მოდის მედიაზე, იმის მაგრად, რომ ხელისუფლებას მოთხოვოთ პასუხი, რატო არ აკეთებ. ძალიან შორცა გვიყვას იმის ჩამოთვლა, რომ რა არ გაკეთდა. კონკრეტულად ჩვენ ქალაქზე, ქუთაისზე რო ვისაუბროთ, მე მიჭირს იმის გახსენება, რა გაკეთდა ამ ქალაქში, ამ ხელისუფლების პირობებში. რაც დაგპირდნენ, არაფერი. უბრალოდ მე ვიძახი ხოლმე რენდერების ქალაქში ვცხოვრობ, იმიტომ რომ აქ გაკეთდება რაღაც, შექმნიან ანიმაციურ ფილმს, როგორი იქნება და ჩებით ამ ანიმაციური ფილმის ამარა. და დასატარგი დრო ნამდვილად. და იმის გამო, რომ ამაზე ჟურნალისტები ხმამახლა საუბრობენ,
რომ არ მოსწონთ ქვეყნის საშინაო პოლიტიკა, არ მოსწონთ და აშუქებენ ქვეყნის საგარეო პოლიტიკაზე რასაკეთებს ხელისუფლება, იმის გამო რომ ჯანსაღმა საზოგადოება მის შეაფასოს, გამოიტანოს დასკვნები, ჟურნალისტებზე მოდის აგრესია, მაგრამ ეს აგრესიაც არის, რა თქმა უნდა, ესეთი სცენარის ნაწილი, რასაც ხელისუფლება აკეთებს. ხვიჩამ ბრძანა, რომ იქ აქციაზე მყოფი პირები, ეგრეთ წოდებული რადიკალური ჯგუფის წარმომადგენლები, რომ მათაც უყვართ სამშობლო და მართალია, ხო, ჩვენ ყველას ალბათ სიყვარულის ჩვენებული აღქმა გვაქვს. ხვიჩამ ასე ბრძანა, რომ აი ამ ადამიანების რესურსი და ენერგიები ვიღაცამ გამოიყენა, რომ სხვა მიმართულებაში გადაისროლა. ვინ არიან ეს ვიღაცები, როგორ ფიქრობთ? იცით რა, ხა ზუსტად ხვიჩას ამ ნათქვამის შემდეგ გამახსენდა ძალიან ბევრი აი ესეთი შეურაცხმყოფელი გამონათქვამი ფრაზა, ჟესტი, რომელიც ჩვენი ხელისუფლების, ამ ხელისუფლების წარმომადგენლების და მათ შორის მაღალი თანამდებობის პირებიდან ჩვენ მოგვისმენია, ხო, პარლამენტარებიდან, იგივე ვთქვათ მამუკა მდინარაძე, იგივე ვთქვათ კახიკალაძე, იგივე გიავოლსკი, რომელმაც საერთოდ უკადრებელი იკადრა და აი ეს ყოველივე აქეზებს, რა თქმა უნდა, ასეთი ტიპის ადამიანებს და მათ გონიათ, რომ უფლება აქვთ დაეცხნენ თავს ჟურნალისტებს, ან ნებისმიერს, ვინც არ მოსწონს, ხო? აი ადამიანს, რომელსაც რაღაცა ვარდისფერი შორტი და მაისური და რაღაცა ფერადი ეცვა, ისინი გახდნენ სამიზნე. და ანუ ჟურნალისტები გავხდით სამიზნე იმისა, რომ მათ არ მოსწონთ. ჩვენ ახლა როცა ვაკვირდები, ბევრი აქცია გაგვიმართავს ქუთაისში, ხო, და თითქმის ჩვენ ყველა აქციის მონაწილეები ვართ, მე და ხვიჩა მოკლედ ვეტერანები ვართ მართლა ამ საკითხში, ხო? და როგორ არ მინდა რომ აქციაზე ვიდგე, მაგრამ კი, და სულ ვნატრობ იმას, რომ ერთხელ ისეთ აქციაზე დამაყენა, აი რაღაცა სიხარულის გამო რო იქნება აქცია, კი, ანუ ზეიმი რაღაცა ესე შევიკრიბოთ. ხო? აი რამდენჯერ ჩამოულია ვიღაცას და მოუძახია რაღაცა ესა, ხო? ან პირდაპირ გამოუთქვამს ხმა მაღლა დაუფარავად ის. გასაგებია, ყველა ადამიანს მისი გამოხატვის კულტურა და თავისებურება ახასიათებს, მაგრამ როდესაც ეს ხელისუფლების მხრიდან არის წახალისებული, როდესაც არსებობს ეს რუსული ნარატივი, ხო? ის ჯგუფები, რომლებიც პირდაპირ ემსახურებიან პუტინისტური რეჟიმის გაღვივებას საქართველოში, ხო? მე არ მომერიდება ვთქვა, ეს არის ვასაძის და ჯგუფება, ხო? მისი იქ შეკრებილია წარმოუდგენელი, რა ვიცი მე, არ ვიცი საერთოდ რა უნდა ამ ხალხს, ხო? და მათი მიმდევრები ესენი და ასევე ის, არ ვიცი რა, რაღაცა ის შავბნელი ძალები, რომლებიც ეკლესიას არიან ამოფარებული. მე ნამდვილად არ მინდა ჩემს დედა ეკლესიას არანაირი შეურაცხყოფა მივაყენო, მე მიყვარს ჩემი მართლმადიდებლური სარწმუნოება, დღეს პეტრე პავლობა და ყველას მინდა მოგილოცოთ, ხო? მაგრამ აი სარგებლობენ და აი ამ მოტივით თვითონ ისინი აყენებენ ეკლესიას შეურაცხყოფას. და აი ზუსტად ეს ხალხი არის, ვინც ესეთი რადიკალური ზომებით და ნაბიჯებით გამოირჩევა, წახალისებული ისევ და ისევ ხელისუფლების თუ ესეთი რადიკალური. მადლობა. რატომ ხდება წახალისება, ხვიჩა, ამ ადამიანების? შესაძლო იყო თუ არა, ყველაფრის თავიდან არიდება, როგორ ფიქრობ? ახლა ეს არის ერთადერთი მიზნით, რაც ყველაფერი კეთდება, იმიტომ რომ ხელისუფლებას არ მოსწონს კრიტიკული მედია და მას სურს მედიის გაჩუმება. ეს სხვისი ხელებით გააკეთა საქმე, ეცადა რომ თითქოს გამოუვიდა, რომ მედიას ესე ჩაარტყავდა თავში, გალახავდა ჟურნალისტებს და ამით შეაშინებდა. ვერ შეაშინებს. ვერსად ვერ შეაშინეს ჟურნალისტები, სოფლიოს ვერცეთ ქვეყანაში ვერ ვიხსენებ, რომ მსგავსი ფაქტი მაქვს. პირიქით მიიღებენ. ახლა მედიასთან ბრძოლა ნებისმიერ ხელისუფლებას ამარცხებს. და მეორე, ეს არის ხელისუფლების შენარჩუნებისთვის, იმიტომ რომ ახლა ძალიან მოკლე ჭკუა აქვს ჩვენს ხელისუფლებას, რომელიც ფიქრობს, რომ იმის მაგრეთ რომ საქმე აკეთოს, იმის მაგრეთ რომ იგივე გზები დააგოს, ხალხის სოციალურ მდგომარეობა გაამჯობესოს, ასე ცდილობს ხელისუფლების ძალით, მეთოდებით გამოყენებით ცდილობს ხელისუფლების შენარჩუნებას და ასე ვერ შეინარჩუნებს ხელისუფლებას, იმიტომ რომ ვერც ერთმა ხელისუფლებამ ესეთი საქმე ვერ გააკეთა, რომ აი ესე ძალადობრივი მეთოდებით გასულიყო რაღაც ბოლომდე და ამთავრებენ ძალიან ცუდად ესეთ ხელისუფლების ზოგადად. კეთი და სამწუხაროდ ერთ რაღაცას დავამატებ, კიდე ეკლესია ახსენა კეთი, ნამდვილად ახლა გამოდიან საზოგადოების წარმომადგენლები სოციალურ ქსელში, ძალიან ისეთი განსჯა მიდის და აი რაღაც პოსტრო დაწერ, თავს გესხმიან და რომ თვითონ ჩვენ ეკლესიას ვებრძვით და ესეთი რაღაცეები. ახლა ერთ-ერთ ჩამოუთვალე ჩემზე პირადად. არ მომიპარავს, კაცი არ მომიკლავს, ვინმესთვის რამე არ წარმირთმევია, შეურაცხყოფა არ მიმიყენებია. აი და ის გამოდის, ჩლანცხავს ხალხს, ეჩხუბება ყველას, ზალადობს. რატო არის ის ჩემზე უკეთესი მართმადიდებელი და რატო არის ის ჩემზე უკეთესი ქრისტიანი? უბრალოდ არ მესმის. მაგრამ
თუ ჩვენ ხმას ამოვიღებთ და ვამხელთ იმ სასულიერო პირებს, რომლებიც აკეთებენ იმას, რასაც არ უნდა აკეთებდნენ, ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ავართ მორწმუნენი და ჩვენ ეკლესიას ვეწვით. ეკლესია სულ სხვა რაღაცაა. ეს ადამიანები არიან ჩვეულებრივი, რომლებიც მიეტმასნენ ამ ეკლესიას და პირველი, ვინც ამ ქართულ ეკლესიას ალბათ დახუპავს, სწორედ აი ესეთი მიტმასნული massa იქნება. კი, და ქრისტეს კიდე და ღმერთს არასდროს არ უქადაგია და არ მოუწოდებია ძალადობისკენ, ხო? პირიქით, სულ სიყვარულისკენ გიყვარდეს მთელი შენი, ვითარცა მოყვასი შენი და ზოგადად სიყვარულზე არის ქადაგება და ანუ ამ მათ ცნებას აბსოლუტურად აცდენილები ვარ სამწუხაროდ რა კი და ეს ძალიან მაწუხებს და მткиვა მე და თან აი ამას წინ კიდე ერთი რამე დავწერე რომ მე მინდა ცხოვრობდე ნათელ ქვეყანაში და სადაც ბევრი ფერადი ფერი იქნება გესმით რომ იმიტომ რომ აი ჩემს ახალგაზრდობაში ჩემს თინეიჯერობაში ხო კი ვთქვი წეხან ხო ძალიან ბევრი ცუდი რამ ხდებოდა და ყველა ვიყავით აი შავ რუხი massa ყველას გვეცო მუქიტან საცმელი და ერთად რო დავდიოდით, აი რაღაცა ზომბები ვით ვიყავით, ყველას რაღაცნაირი ერთნაირი ფერები გვეცვა. აი ისე გამოანათ ამ ახალმა თაობამ. ისეთი ფერადები და ბოდიში, ისეთი კარგები არიან. ისეთი სილამაზია ეს ფერადოვნება და რატო გინდა რომ აღიქვა რაღაცა ცუდად ეს ფერადი? ჩემ ერთმა ძალიან რომ მიყვარს ისეთი ქალბატონი, ძალიან პატივსაცემია ჩემთვის პირადად, მომწერა ზედმეტი ფერადიო, მაგრამ ის ნუინატრებ შვილები გყავსო და რაღაც ანუ იმას სხვა სხვაგან გადაიტანა რაღაცა ისა. იცით რა, ჩვენ მრავალფეროვნებაში ვცხოვრობთ და ეს აბსოლუტურად ნორმალური რამე არის, რომ ჩვენ ვიყოთ გამგები, ტოლერანტი. აბა რა მაგ ისევ და ისევ ღმერთი რაც ხადაგებს, ხო? და მე ჩემთვის პირადად ხო ყველა ადამიანის არსებობა გამართლებულია თუ ის სიყვარულით, მისი საქმის კეთებით, მისი პროფესიონალიზმით, მისი შინაგანი წამსით აკეთებს სიკეთეს და აკეთებს საქმეს იმისთვის რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს. ჩემთვის არ აქვს აბსოლუტურად მნიშვნელობა რა უმცირესობა შეხა ჩვენ ვართ ზოგადად. ხო, ეს დავამატებდი კეთის ნათქვას, უბრალოდ ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც მცირეწლოვანი შვილები ყავს, ხო? გამოაჩინა სოციალურმა ქცევმა, რომ ამართლებენ ძალადობას, რომ ამართლებენ ამ ჟურნალისტებს, ახალგაზრდებს თავდასხმას და სულ მიკვირს. მათ შეიძლება პატარა შვილები ყავთ. მათ შვილები რომ გაიზრდებიან, რა მოეწონებათ, არავინ არ იცის. და დაფიქრდნენ ამაზე, რომ შვილები ეზრდებათ და აი ესეთ ქვეყანაში, სადაც ძალადობა არ უნდა უნდოდეთ მათ შვილების გაზრდა. კი და ერთ ვიტყვი რა კიდე ნანა ჩვენ ახლა აი ამ თემებზე როცა ვლაპარაკობ და ხელისუფლების ისრებიც აბსოლუტურად ესე არის მიმართული რომ ანუ იმიტომ არ ბევენ და იმიტომ თქვათ ესე ძალადობენ ჟურნალისტებზე რომ მათ არ გააშუქონ არ გავაშუქოთ ზოგადად ის რაც მათი პირადი ესეთი ხო და თან მათ კეთილდღეობას ეხება იმიტომ რომ არ შეიძლება ხარ იგივე მაგალითად ერთ პარლამენტარი რო ავიღოთ უცებ არაფერი არ კონდეს და მე მეორე წელს მილიონერი იყოს ნახა ეს გამორიცხული რაღაც არის ხო ლოტო არ მოუგია ნამდვილად ვიცით ეხლაც ქვეყანაში ისეთი ამბები ხდება აი მაგალითად კოვიდთან მიმართებაში მაგალითად ვაქცინაციასთან მიმართებაში საერთოდ დაიკარგა იცით ეს თემები და ეს საკითხები რომელიც პირიქით წინაპლანზე უნდა იყოს წამოწეული ველოდ იყოს საუბარი აი ეს თემა რო გავაგრძელო ხო იყო საუბარი რომ შემოვიდოდა ქვეყანაში ყველა ტიპის უმრავლესი ტიპის ყოველ შემთხვევაში ვაქცინა, მათ შორის ფაიზერი, მე პირადად ველოდები როდის შემოვა ფაიზერი, კაცი შვილი ამაზე აღარ ლაპარაკობს. ნუ მთელი ინტერესი სად არის ამ შემთხვევაში? ხო, აიმიტომ რომ აღარ იცით რა და ამ დროს შეიძლება ეს ისე კარგადაც შემოვიდეს და ისე კარგადაც ისარგებლონ. ხო, და დარჩეს ადამიანთა დიდი ნაწილი ისე არსებობს ისეთი საკითხები, რომლებზეც მუდმივად უნდა ვილაპარაკოთ. რაც არ უნდა ჩვენს ჟურნალისტებს ტკიოდეს, რაც არ უნდა ჩვენ გვაწუხებდეს, არის სახელმწიფოში ნომერ პირველი მეორე საკითხები, რომელზეც აბსოლუტურად არასდროს არ უნდა გავჩერდეთ და ამაზე ვილაპარაკოთ მანამ, სანამ არ მოგვარდება. ეთყობა საზოგადოებას, რომელსაც უკაცრავად აწუხებთ, რომ დაბღალა მედია, რომ ამდენი ნეგატიური, ამდენი უარყოფითი ინფორმაციით, ჯერ ერთი არსებობს პულტი, ეს კარგი გამოგონებაა და მეორე. მე ასეთ ადამიანებს მინდა უბრალოდ უთხრა. დავხუჭოთ ყველაფერზე ჟურნალისტებმა თვალი
და არ დავინახოთ ეს გადათხრილი გზები, არ დავინახოთ ეს ქუჩაში ხელგამოწვდილი ხალხი, არ დავინახოთ ის კრიმინალი რაც ხდება, არ შევხედოთ იმას გადიდრებულ ჩინოვნიკებს, რომლებიც მილიონებს იპარავენ და ვილაპარაკოთ, რომ ეს წყარო მორაკრაკებს, ჩიტები ჭიკჭიკებენ, ყველაფერი კარგად. მე ესეთ ხალხს მინდა უთხრა, ბედნიერები იქნებიან ასეთ საქართველოში, როცა სიმართლეს არ შეხედავენ თვალებში. როცა ფასები ყოველდღე იზრდება, იმატებს ყველაფერზე და ეს თურმე არაფერი. აი მსგავსი ტიპის თქვათ რაც მოხდა ახლა 5 ივლისს, აი ამ თემების და გამოწვევების გადასაფარია რად რამდენად კარგი არის მაგალითად COVID-ი დაგვავიწყდაო ხო ქეთი თქვენ თქვით და ძალიან ბევრი გამოწვევა რომ ის წინაშე ვარ. გვავიწყდება რამდენი ბავშვი შიმშილობს, რაოდენ დიდია უმუშევრების რაოდენობა, როგორია ჩვენი მიგრაცია. მოკლედ იმდენი პრობლემა და მთელი ყურადღება ამ შემთხვევაში ნარკომანია და აი კადრები რომლებიც გავრცელდა ხო? Lexos ანუ აი ამ კადრების გავრცელება რას ემსახურება როგორ ფიქრობთ და თუ კი ხელისუფლებისთვის ძალიან ნიოლად მისაგნებია სად არის ნარკო რეალიზატორები ეს ნარკო პოლიტიკა ანუ ამ თემა ხო კიდე სხვა თემა წარმოშვა ეს სხვა თემა ჯერ ერთი მაპატეთ ამ გამოთქმისთვის ამ თემის გამправებლები ესე რომ ვთქვათ ეს არის მიღებული სიტყვა გამბოლოს დროს გამოიყენება იძახიან რომ ვაცადოთ გამოძიებას მე ამ დროს უცებ გამოხდა რაღაც კადრები რომელიც გვეუბნება ნუ რაღაცას ხო რასაც აცელებენ სოციალურ ქსელში უბრალოდ არ მინდა ახლა ამ თემაზე ვილაპარაკო თუ ადამიანი თბილისის ერთ-ერთ უბანში არ არის ეს რაღაც მიგდებული უბანი და თქვათ უკონტროლო და იქ ვერ გააკონტროლო სიტუაცია ხელსუფლება მიდებ კადრებს რომ ადამიანი მიდის ამ უბანში ძალიან მარტივად ღებულობს ნარკოტიკულ საშუალებებს შენ ამას იღებ, აფიქსირებ, უყურებ და არ რეაგირებ და ხოლმე მაშინ გამომიფენ, როცა რაღაც ხმაური ატყდება, მაშინ რასთან გვაქვს საქმე, გამოგებინე. ესე იგი, მაშინ საქმე გვაქვს, რომ შენ ამფარველობ ამ ნარკო რაღაც ბიზნესს, ან ხარ უსუსური და ვერებრძვი მას, ან და უბრალოდ ხარ უნამუსო. რო ამას იყენებ ძალიან ცუდად ასეთ რაღაცეებს. კეთი, როგორ ფიქრობ, აი ეს გამოძიება რამდენად სწორად წარიმართება და ის პირველადი ესე რომ ვთქვათ ეჭვები და ვარაუდები რომელიც გავრცელდა, ხო? ეს არის პირველ რიგში დისკრედიტაცია თვითონ ლექსოლაშ ქარავას პიროვნების, რომ საზოგადოებამ ანუ არ გამოთქვას ის თავისი მწუხარება და არ თანაუგრძნოს მას მის ოჯახს და მის კოლეგებს, რომ აი პირდაპირ რომ აი შეხედავთ ნარკომანი ყოფილა რაღაცა ეს ამას აკეთებენ. მერეც მეორე ეს ანუ ეს კადრები რაც ვიხილე, ანუ ეს იყო რაღაცნაირი თვალთვალი, ხო, ამ ადამიანზე. ხო, რატო უთვალთვალებდნენ? ხო, რატო უთვალთვალებდნენ ამას? აი ვერაფრით ვერ ხვდები, რატომ უთვალთვალებდნენ ლექსოს აი ასე? ხო, რომ რომელ უბანში გადაადგილდა, სადაა აფთიაქში შევიდა, მერე სად წავიდა, მერე რომელ საძე მობრუნდა, მერე მოტოციკლით წავიდა თუ ფეხით თუ მარშრუტკით თუ ასე შემდეგ. ანუ ეს არის ჩვეულებრივი თვალთვალი, ხო, მიყურადება და რატო იყო ეს აუცილებელი ვერ გავიგე. სინასტა ბრავდე რაღაცას ესე იგი. ხო. მერეც მეორე, ჯერ მას რა ქვია, ექსპერტიზას არაფერი არ უთქვამს, ხო? ჯერ არ ვიცით. ოფიციალურად ექსპერტიზის პასუხი ჩვენ არ ვიცით. შინაგან საქმეთა სამინისტრო რატო ამბობს იმას, რომ ის იყო რაღაც ნარკოტიკული თრობის თუ ზოგადი თრობის ქვეშ. ის დამოუკიდებელი ექსპერტი ხო, ალექსანდრე გეჯაძე, რომელიც დაიქირავა TV პირველმა. ის აბსოლუტურად რადიკალურად სხვა რამეს ამბობს, რომ მას 8 ივლისის შემდეგ არანაირი მედიკამენტიც კი არ მიუღია. რასთან გვაქვს საქმე ხეთი? საქმე გვაქვს იმასთან, რომ თავში თქვი, ეს აკეთებს ამას შინაგან საქმეთა სამინისტრო იმას ჯერ თავისი გვამის მოპარვით აი ამ ფორმის საშინელება გააკეთეს ხო ესე ვინ წაიღო ასე ეს როგორ შეიძლება ასე მომხდარიყო ხო ეს არის დისკრედიტაცია და ცდელობა იმისა რომ მათი მხარდამჭერებისთვის ისევ რომ ვითომ მათ გავმყარონ წმენა იმის შესახებ რომ აი ნარკომანი იყო და ჩვენ კი არ მოგვიკლავს ანუ ამ აქციებზე კი არ მომხდარა ეს რომ სასიკვდილო დაზიანება მიიღო მან არამედ აი ნარკოტიკმა შეიძლება. თან ჩვენ წინასწარ ესე გამოქვეყნებული ვიდეო კადრები არაერთ საქმეზე ვნახეთ უკვე, როცა ამით რაღაც ალიფს ქმნიან და მე კიდე ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება. მე ხა არამც არ მინდა გამიგოს მაყურებელმა ისე რომ რაღაცა ექიმების წინააღმდეგ ვამბობ ხა ამას, მაგრამ ნახეთ რა ხდება. როდესაც თავის არეში არის აი ესეთი ძიმე ფორმის ტრამვები მიყენებული სამწუხაროდ როგორც ჩანს ჩვენ ზოგადად ქართულ მედიცინას არ აქვს ის გაიდლაინი რომ
კურნალობის შემდგომი ეტაპი იყოს უფრო ხანგრძლივი და ისე მალე არ ხდებოდეს პაციენტის გამოწერა სახლში, ბინაზე. იმიტომ რომ ის უნდა იყოს მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ. თუნდაც ის გადაადგილებად შეიძლება, თუნდაც იმიტომ რომ თავის არეში ჰქონდა ადამიანს ტრავმები. Да შეიძლება განვითარდა რაღაცა ისეთი მოულოდნელი ჰემატომა ან გასკდა ხო არ შეიძლება. ამიტომ ამ კუთხითაც ჩვენ ბევრი შემთხვევა ვიცით რომ პოსტოპერაციულ პერიოდში ბევრი ადამიანი გარდაიცვალა. ეს მოვლენა კიდე იმდენ პრობლემებთან მიგვიყვანს ხო ძალიან ბევრი იქნება რა. უამრავთან იცით რა ხო არის მე ზოგადად დიდი პატივისცემით ვარ ჩვენი ქართველი მედიკოსების მიმართ. მაგრამ აი ეს პრობლემა შემდგომი მკურნალობის პრობლემა. მე მესახება, რომ ეს არის გამოწვევა ჩვენ. ლექსო არ არის ჩვენს გვერდით და სამწუხაროდ ვერ დაბრუნდება ხო ხვიჩა. მაგრამ არიან კიდე გაზარალებული ჟურნალისტები. როგორ ფიქრობთ, აი ეს საქმე რამდენად იქნება კარგად გამოძიებული? დღეს შინაგან საქმე და სამინისტრომ გავრცელა ინფორმაცია, რომ ერთი ადამიანი დააკავეს და ჯამში 20 პირი არის დაკავებული. ანუ როგორ ფიქრობთ, რამდენად იქნებიან ეს ადამიანები დასჯილი? ისეთი არის ეჭვმეპარება, რომ ხელისუფლება გავიდეს იმ ადამიანებზე, ვინც თქვათ, ვინც გამოიყენა ის დაკავებული 20 პირი და იმის გარდა კიდევ ბევრი იყო, ვინც ძალადობდა, ხო? ალბათ მათ ვერ გაუბედავენ. მაშინ ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც დააკავეს, როგორ ფიქრობ? Ну, ესენი არიან შემსრულებლები, შეიძლება შეცდომაში შეყვანილი ადამიანები, რომლებიც რაღაც ემოციებზე, მათ ემოციებზე ითამაშეს, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ეს მოძალადეები არიან. ეს ხო არა, არა. ჩვენ დავინახეთ, რომ ეს მაგარი ტიპები, რომლებიც ძალადობდნენ ქუჩაში, სასამართლო პროცესზე, როგორ შეიცვალნენ, უცებდა და ან ისეთი საწყლები გახდნენ. ხო. ამიტომ ეჭვმეპარება, რომ ალბათ პაიკებს შეწირავენ ვიღაც ვიღაცებს, ეს უნდა იყოს მაგალითი საზოგადოების იმ ნაწილისთვის, ვისაც იყენებენ და სხვებისთვის უნდა იყოს, რომ არ შეიძლება იმ ადამიანებს დაუჯერო, ვინც ძალადობისკენ მოგიწევს, იმიტომ რომ ყოველთვის გაწირავენ ესეთ პაიკებს. კი, არ ერთხელ გაუწირავთ. ეჭვმეპარება, რომ იგივე თუ გინდათ ბალავანდიშვილი და ესეთი ადამიანები და იგივე თქვათ სასულიერო პირები, რომლებიც მოუწოდებდნენ, ალბათ ვერ გაუბედავენ, იმიტომ რომ გაუბედავენ და ერთმანეთთან მეორე ბევრი აქვთ ეთყობა გასარჩევი და რაღაც საქმეები. ხოდა ზოგადად ხელისუფლება როცა რაღაცას შეცდომას აღიარებს და ბოდიშს იხდის ხოლმე, როცა შეეშლება, ეს სულაც არ არის ცუდი პირიქით. მე მივესალმები ესეთ ხელისუფლება გვყავდეს, რომელიც თავის შეცდომას როდესმე აღიარებს. მაგრამ კი, ამათ უთხრება. და მოვიდა და ბოდიში მიწყეფო, ხო? და მის მერე კიდე 20 ივნისი ჩაიდინა. კეთილი. მაგანაირების არჯერა არის. მოდი, გითხარით გუშინდელი აქციის შესახებ, რომელიც სპონტანურად დაიგეგმა და იქ აქციაზე დიახ, ძანეთ. აი თქვენ კითხვა დაუსვით ხვიჩას, ხო? რა ქმედებები შეიძლება ამას მოყვეს? ამას ის ქმედება მოყვება, რომ ჟურნალისტებმა, მათ შორის მეც ვარ ხელმომწერი ამ დიდი წერილის, რომელსაც საქართველოსში არსებული და თქვენ კომპანია მეგატივიც არის ხელმომწერი, ძალიან ბევრი მედია საშუალება შეუერთ და ერთობლივი წერილი, ეს არის მიმართული დიპლომატიური კორპუსის, საერთაშორისო საზოგადოების, ევროკავშირის და ასევე სტრასბურგში გასაგზავნი, რომ ამ ლექსოს სახელით ბრძოლა უცებად გაგრძელდება. გაგრძელდება იმისთვის, რომ ჩვენ აღარ მივიღოთ მსგავსი შედეგი და აღარასდროს აღარ მოხდეს, რომ მედიაზე იძალადოს ხელისუფლებამ და ამ ხელისუფლებამ უნდა აიღოს აუცილებლად პასუხისმგებლობა. ის, რაც გუშინ თბილისში ისმოდა აქციებზე, მე აბსოლუტურად უერთდები და სამწუხაროდ ამ ფრაზებმა ჩვენთან აქციაზე ვერ გაიჟღერა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შევიკრიბეთ, რომელ ფრაზებს გულისხმობდა, რომ პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ხელისუფლებამ და კონკრეტულმა პირებმა და მათ მის თანამდებობით უნდა აგონ პასუხი. ამ შემთხვევაში ეს დავამატებთ უბრალოდ ჩვენი ხელისუფლება შეიძლება ვადარებ ესეთ პატარა ბავშვს, რომელსაც მარტო თუ დატოვებს სახლში, აუცილებლად რაღაცას გააფუჭებს. აი ესეთ სიტუაცია, რაღაცას გააფუჭებენ, ჩამოვლენ ჩვენი მეგობარი ქვეყნის დიპლომატები და არიგებენ ჭკუას, მისცემენ მითითებებს, შეპირდებიან, კი აღარ გავაფუჭებ. ისინი წავლენ თორე იგივეს იმეორებენ. ვერ გაიზარდა მიუხედავად იმისა, რომ 9 წელია უკვე ხელისუფლებაში არიან. ვერ გაიზარდნენ და არც უჩანს იმის პირი, რომ ესენი ექვემდებარებიან რაღაც სახ მიმართულებას და სახაზროვნებას. კეთი, თქვენ თქვით, რომ ბრძოლა გრძელდება, ხო? და ბრძოლა გრძელდება. გაერთიანა, ხო, ჟურნალისტები კიდე ერთხელ ამ ფაქტმა. აი პირობითად აქციებიც თუ გამართება ქუთაისში, ან თუ გაქვთ აიმე დაგეგმილი? იცით რა, მე ხა წინასწარ არ ვიცი ვის რა შეიძლება კონდეს დაგეგმილი, მაგრამ მე მივესალმები იმას, რომ გუშინ ახალგაზრდები გამოვიდნენ ქუთაისში აქცია
ტერიტორიაზე და ისეთები რომლებიც არ დადიოდნენ მე პირადად არ ვიცნობდი და ეს სულაც არ ნიშნავს იმას რადგან მე არ ვიცნობდი რომ სა პირიქით ძალიან გამეხარდა და ძალიან კარგი იქნება თუ მართლა ახალგაზრდები მოვლენ და აიღებენ რაღაც სადავეებს ხელში იმიტომ რომ მომავალი ქვეყნის არის სწორედ ახალგაზრდების ხელში მათ უნდა განსაჯონ მათ უნდა გადაწყვიტონ მათ უნდა მიიღონ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები და ჩართულობა უნდა იყოს მათი ძალიან ეს ამიტომ რომ ჩვენ გვეცინა სულ ერთი და იგივე ხალხი ხართ აი ამ ხო ერთი და იგივეები ვართ და მე კიდე რაც მინდა ვისურვო ძალიან რომ ეს არის აი სამ ზოგადად მოქალაქეები ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანები ამ მრჩევლები არ იყვნენ განზე და იყვნენ ამ პროცესების თანამონაწილეები. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენ არ გვაქვს რეალური თვითმართველობა და საჯარო მართველობა. სწორედ ამაშია პრობლემა, იმიტომ რომ მოქალაქეებმა არ იციან მათ რა უფლებები აქვთ. არადა ჩვენ მოქალაქეებს კონსტიტუციით გარანტირებული ძალიან ბევრი უფლება გვაქვს. იმისა, რომ ჩვენ პირველ რიგში მოვითხოვოთ, რომ ვიცხოვროთ დაცულ სახელმწიფოში და ეს დაცვა უნდა უზრუნველყოს ხელისუფლება. და ერთ რიტყვე მინდა იმ ადამიანებს მივმართო, ვინც სახლში ზიან ხოლმე და მაინც არაფერი შეიცვლება და არ არიან ჩართული პროცესებში და არ იცავენ თავიანთ უფლებებს. მართლა არაფერი შეიცვლება, მეგობრებო, თუკი სახლში იქნებით და არ აიმაღლებთ ხმას იმ შეცდომებზე, რა შეცდომებსაც უშვებს ხელისუფლება ეს იქნება ადგილზე თუ ცენტრალურ დონეზე. და ჩვენ ყველას გვინდა ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება. ამიტომ ბრძოლის და მოთხოვნების გარეშე ხელისუფლება არანაირ რეფორმას არ გაატარებს, არასოდეს. მოკაც ძვირფასებად დღეისათვის დაგემშვიდობებით და დავესრულებ იმით, რაც კეთიმ და გააჟღერა საწყისებში, რომ ეს იყოს ბოლო და უკანასკნელი მოვლენა. ძალიან რთულია, ძალიან მტკივნეულია, მე გადაცემამდე ვუყურებდი ლექსოს დედის კომენტარს და ეს არის სრული ტრაგიზმი და მე ვფიქრობ, რომ ყველას გმართებს კიდევ ერთხელ დაფიქრება. მე არ ვამბობ, რომ ტელემაყურებელი უნდა დაფიქრდეს, ჩვენ ყველა უნდა დავფიქრდეთ რაღაცეებზე და გადავახალისოთ, მივიღოთ ერთმანეთი ისეთები, როგორებიც ვართ და როცა ვამბობთ, რომ ვართ ძალიან რელიგიურები, აუცილებლად უნდა გავიგოთ, თუ რა სურს ღმერთს და თუ გვეცოდინება რა სურს ღმერთს, მაშინ ნამდვილად არ მოვიქცევით ცუდად. გისურვებთ კარგ დღეს და ნაყოფიერ კვირას, ფერად დღეებს, ბევრ პოზიტივს და იმედია მართლა იქნება რაღაც ისეთი შეკრება ქეთი, სადაც სხვა მოხტით მივალთ ადამიანები. მე სამწუხაროდ გუშინ ვერ მოვახერ ხემოსლო, მაგრამ დღეს ვსაუბრობდით ამ თემაზე და ალბათ მომავალშიც მოგვიწევს. ყოველ შემთხვევაში მიმდინარეობის შეჯამრო კავშირში შესვლა აღნიშნეთ. გამოთ, აუცილებლად მიზეიმო. არა მხოლოდ ცენტრალურზე, ხვიჩა, სრულიად ქალაქში და იმ უბნებში, რომელიც მივიწყებულია ხოლმე და ყველაფერით. ჩვენ აქციებს ერთად ცენტრალურ მოედანზე ვიფარგლებით და იმედია ეს მალე მოხდება. დაგემშვიდობებით დღეისათვის, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძვირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმრები გახდნენ ქეთი ბერძენიშვილი, ხვიჩა ვაშაყმაძე, რამოდენიმე წუთით ჩავისვენებთ და გადაცემის მეორე ნაწილში დისტანციური ჩართვით შემოგიერთდებით და დაგიბრუნდებით, დაგვალოდეთ დროებით.